მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ეროვნულ პრობლემების შესახებ. Საწუხარია, რომ ეს პრობლემები თანდათან უფრო იჩენს თავს, მკეთრად ვლინდება და შედეგად უპირველეს ყოვლისა ქართველი ერი, ქართველი ხალხი და საქართველო ზიანდება. დღეს მოგეხსენებათ გლობალიზაციის ეპოქა გახლავთ და თავისთავად ჩანაფიქრი გლობალიზაციის არ იყო აუგი, უნდა სავაჭრო საზღვრები უნდა გახსნილიყო, მაგრამ მან 1960-80 და უკანასკენ 90 წლებში მიიღო ერთო პოლიტიკური ხასიათი. რა თქმა უნდა, ის პრობლემები, რომლებიც წამოჭრა გლობალიზაციამ არ ახალია, ძველია, მაგრამ შეიქმნა მთელი თეორია, მსოფლმხედველობა, რომლის მიხედვითაც ერთი სიტყვით მოკლედ რომ ვთქვათ, დღეს არსებული მილიარდები მოსახლეობის რაოდენობა 7 მილიარდი არა ბატონო აზრი გადაცილდა უკვე 7 გადააცილდა და მე ცოტა უფრო ადრეულ თვალთახედვას მოგახსენებთ რომ 4 მილიარდი სულ მცირე უნდა შემცირდეს, რამე თუ ესენი არიან მუქთამჭამელები, ასე არიან დახასიათებული და აი ამ გლობალიზაციის პოლიტიკის მამამთავრები ჯეჟინსკი, პეჩეი, ჯეი ფორსტელი და მიდუზი, ჯორჯ ორეული ქმნიან მთელ კონცეფციას, როგორ უნდა გადაარჩინონ მსოფლიო. და ამ მსოფლიოს გადარჩენის უპირველესი პრობლემა ის არის, რომ არსებობს ჭარბი მოსახლეობა, ეს მოსახლეობა თანდათან იზრდება და ეს ქმნის საშიშროებას. რამე თუ დგება საკითხი წყლისა, დგება საკითხი კვებისა და ასე შემდეგ. სამწუხაროა ის არის, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც დღეს ამ გლობალიზაციის პოლიტიკას წარმართავენ, ღმერთად მიაჩნიათ თავი და ისინი განსაზღვრავენ, სად უნდა და რომელ ქვეყანაში უნდა შემცირდეს. განსაკუთრებით ეს შემცირება ეხება მესამე კატეგორიის სახელმწიფოებს, რომელშიც ჩვენ შევდივართ და საერთაშორის გეგმაც კი არის გამიზნული და დათვლილი თუ რომელ ქვეყანაში რამდენი ადამიანი უნდა დარჩეს ცოცხალი. საერთაშორის შეიძლება ისე ვთქვათ, რომ მათ მიაჩნიათ მაგალითად, რომ იმდენად ჰუმანურები არიან, შეიძლება ამ თითო ქვეყანა თავისთავად თვითონ გადაწყვიტოს, რომელ ფენას ამოწყვეტს. საერთოდ ტენდენცია ასეთია, რომ უნდა იყოს ორი ფენა, მდიდარი და ღარიბი, საშუალო ფენა საერთოდ უგულებელყოფილია და იმასაც თავაზობენ, რომ არ შეიძლება მაგალითად პეჩეი ამბობს, რომ ერთ სახელმწიფოს, ერთ ქვეყანას ეკუთვნოდეს ხალხის ბედის გადაწყვეტა და იმის მიხედვით რამდენი უნდა ამოწყდეს და რამდენი უნდა გადარჩეს, ეს არის დანაშაული, თითქოს სხვა მხრივ ეს არ არის დანაშაული და ერთი სიტყვით აქ კოლექტიური სახელმწიფო უნდა შეიქმნას, მმართველობა უნდა შეიქმნას და მათ გადაწყვიტონ რამდენმა ადამიანმა უნდა იარსებოს. ეს მარტო თეორია არ არის, ეს უკვე ცხოვრებაშიც და დღეს ჩვენ თვალწინ ხორციელდება. განსაკუთრებით უტევენ ისინი ნაციონალურ ქვეყნებს, სადაც ერთგვარი ტრადიციებია, ნაციონალობა, ესე იგი, კარგი გაგებით სამშობლოს სიყვარული და ეროვნულობა უნდა მოისპოს საერთოდ ამა თუ იმ ქვეყნებში და განსაკუთრებით
ქრისტიან მართლმადიდებლებს და ამის მიხედვით მაგალითად საქართველოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა გახლავთ, რომელიც მოსახლეობაც უნდა შემცირდეს. გარდა იმისა, რომ სულიერ შეტევას ახორციელებენ, ზნეობრივ გარყონა არის ერთ-ერთი გზა ხალხის გადაგვარებისა და მოსპობისა. გარდა ამისა, ისინი როგორც მოგახსენებთ, დემოგრაფიულ პრობლემებსაც წყვეტენ და მათი გაანგარიშებით უნდა დარჩეს იმ რაოდენობის ხალხი ამა თუ იმ ქვეყანაში, რამდენიც იქნება წარმოებელი იმისა, რომ თქვათ მაღალი ფენა ეგრეთ წოდებული ელიტა არჩინოს. და ასეთი მიდგომით სოფლიომ გადაწყვიტა, რამდენადაც ცნობილია, რომ საქართველოში დაახლოებით 800,000 კაცი უნდა დარჩეს, როგორც მუშა, რომლებიც მომსახურე პერსონალი იქნება, დანარჩენ შემთხვევაში ეს ხალხი უნდა გაწყდეს. ან გაწყდეს, ან საერთოდ სხვადასხვა მეთოდები არსებობს, ეს არის უპირველეს ყოვლისა სატანური გეგმა გახლავთ, რომ ადამიანთა რაოდენობა შემცირდეს. და სხვადასხვა ინსტიტუტები არსებობენ, სხვადასხვა მეთოდები არსებობს და დღეს სოფლიოში ცნობილია და სოფლიოს რო თავი დავანებოთ საქართველოში, თქვენ მოხსენებათ რულოვსი და თავის გუნდი რო დადიოდა სოფელ და არწმუნებდა ქართველ დედას, რომ არ შეიძლება ერთ ბავშვზე მეტი, ორ ბავშვზე მეტი ეს უკვე დანაშაულია და როგორ უნდა დაიცვან თავი ამ ფეხმძიმებიდან და როგორ უნდა ჩაკლან, თქვათ თუ შეეშალათ ამ ხალბატონებს, როგორ უნდა ჩაკლან ეს ბავშვები. და როგორც ცნობილია, დღეს სოფლიოში 50 მილიონი მუცელშივე გაწირეს და სიკვდილი გამოუწერეს. ეს არის, რა თქმა უნდა, დიდი ტრაგედია სოფლიოსთვის და განსაკუთრებით იმ ერებში, სადაც ეს მათ მიაჩნიათ, რომ ესენი არიან ზედმეტი დღევანდელი კაცობრიობისათვის, რამე თუ ისინი ვერაფერს ვერ ქმნიან, მაგრამ ამას მოყვება კიდევ სხვადასხვა მეთოდები, არ უნდა განვითარდეს მრეწველობა, არ უნდა განვითარდეს სოფლის მეურნეობა, რამე თუ ეს გამოიწვევს ხალხის დასაქმებას და ხალხის სიმრავლეს და არა მათ გადინებას. დღეს ეხლა ბატონო ჩემო ძალიან ვიშვიშობენ ეს ჩვენი ხელისუფლებაც ძალიან აღტკინებულია და ატაცებულია ვიზა ლიბერალიზმის თაობაზე. და ფიქრობენ და ამით ესე იგი ფიქრობენ, რომ ქართველ ხალხს დიდ სიკეთეს დამართებენ. პირადად მე ახლა ეს პირიქით გამოიწვია. ხო, რა თქმა უნდა, ისედაც საქართველოსდან გასულია 1,5 მილიონი ადამიანი, 1,5 მილიონი ადამიანი და როდესაც გაიხსნება და დაიწყება დინება. და დინება არა ისე, როგორც ესენ დაბრძანდებიან და სასტუმროებში და ხინობენ და დროს ატარებენ და უამრავ ფულს ხარჯავენ, არამედ ქართველი კაცი და ქართველი ქალი გავა საზღვარგარეთ, იმიტომ რომ პური იშოვნოს თქვათ და შემდგომ გარკვეული თანხებით კიდევ აქ ოჯახი არჩინოს. მაგრამ ამ ბოლო დროს ისე შეიმჩნევა, რომ ეს ადამიანები, რომლებიც იქ დამკვიდრდნენ და დაიწყეს მუშაობა, წყვეტენ ეროვნულობასთან კავშირს, უპირველესი მიზეზი და შემასწავლებელი ეს გახლავთ, რომ წყვეტენ ამ ეროვნულობასთან კავშირს და თუ თქვათ მშობლები გარდაიცვლებიან და მშობლები ისე მე აღარ საინტერესებ არც მშობლის საფლავი, არც და შვილებიც მიიყავთ იქ და იქ ცხოვრობენ და უკვე ესენი არიან გადაქართველებულნი ჯიშ შეცვლილი ხალხია, რომელსაც უკვე ეროვნულობის არაფერი არ თავს. გარდა ამისა, აუცილებლად აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ეს ხდება არა შემთხვევით, არამედ ეს არის გეგმაზომიერი პოლიტიკა, წინასწარ დაგეგმილი და განზრახული და
ავტოქტონური ერის შემცირება უნდა და მოსპობა უნდა და ლამის აგერ საქართველოში მიაღწიეს ამ მიზანს. შემოდის უცხო ტომელი, ამკვიდრებენ მას და გადის ქართველი. და ეს ავტოქტონური ერი, ძირითადი ერი უმცირესობაში აღმოჩნდება და თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ბატონ ანზორ, ცოტა ხანში საქართველოში უცხო ტომელი უფრო მრავლად იქნება, ვიდრე ქართველი და ეხლა ურავი ნუ დამიწყებს რომ ჩვენ ტოლერანტები უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ ტოლერანტული თვისებები უნდა გავაძლიეროთ ჩვენი ტოლერანტული თვისები, ტოლერანტები ჩვენ იმთავითვე ვიყავით და საქართველოში იმდენი ერი ცხოვრობს რომ მე მგონი არცად მაგალითად სომხეთში 99% ეს არის სომეხი, აზერბაიჯანშიც დაახლოებით ეგრევა 98% არის აზერბაიჯანელი და საქართველოში საწუხარი ის გახლავთ რომ დღეს საქართველოში თან და თან ვლინდება ის ფაქტი რომ ქართველები სულ ცოტა ხანში დაახლოებით 10-20 წელიწადში უმცირესობაში აღმოჩნდები და სხვა უცხო ტომელები რომელიც ლაღობენ, გაიხარებენ და თავისთავად უკვე მაშინ დადგება სახელიც რომ სახელი საქართველო რატო უნდა ერქვეს, როდესაც აქ ქართველები კი არ ცხოვრობენ და ქართველები კი არ ცხოვრობს, არამედ უფრო მეტად სომხები, აზერბაიჯანული ებრაელები თუ სხვადასხვა. ერთი სიტყვით ეს არის მიმართული პირდაპირ და ძალიან ხშირად ვამბობ და ამას რატომღაც მოიარები და ისე გულმშვიდად უყურებს ქართველი ხალხი, რომ ეს არის პირდაპირ მიმართული აგრესია ქართველი ერის წინააღმდეგ. და ეს აგრესია, ეს დივერსია ხდება როგორც სულიერ სფეროში, კულტურა იქნება, განათლება იქნება, მეცნიერება და მეორეც ეს არის ეკონომიკური დივერსია და ასევე რაც მთავარია ეს არის მომენტი და მიზეზი იმისა, რომ ქართველი ხალხი ფიზიკურად გაანადგურა. დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ ცნობილი პროფესორი, რომელიც დიდი ხანია ამ საკითხებზე მუშაობს, ეს არის ანზორ თოდაძე და მე ვთხოვ ბატონო ანზორს, როგორც ამ დარგის დიდ და ღრმა სპეციალისტს ცოდნეს, რომ მოგვითხროს უფრო დაწვრილებით ჩვენი ასე ვთქვათ უბედურების შესახებ, ანუ უბედურების თაობას. მდგომარეობა მართლაც ძალიან მძიმეა. თუ ჩვენ ავიღებთ საერთოდ ის რაც დღეს ერთ კიბოდა ბატონ ელიზბარ თქვენს რომ ეს ძალიან ბევრი სათქივარია, არ არის მარტო აქ მოსახლეობაზე, აქ არის განათლება როგორი წავიდა ჩვენთან, რომ დაშლილია ეროვნული ორგანიზმი, რომ ტერიტორიები დაკარგულია და როგორ იქნება ესეც ძალიან ესე ვთქვათ სათუა მომავალში და სხვა, მაგრამ აი ამ ტკივილებს შორის ყველაზე უფრო მეტად მაინც არის დემოგრაფიული პრობლემები. რასაც ჩვენ და საუბედუროთ, ყურადღება სულ არ ეთმობა. ტელევიზია, რომელიც ამდენია სხვადასხვა ტელევიზიები და სხვა, მარტო შოუები, მარტო სიცილი, ხარხარი და სხვადასხვა, ან ერთმანეთისადმი დაპირისპირება საშინელი, რასაც რუსაიური აკეთებს, საშინელება და განზრჩება, ჩვენი ყურადღების სივრცეში აღარ ექცება, ყველაზე უფრო მთავარი, რაც ჩვენი მომავლის, ასე ვთქვათ, ორიენტირი უნდა იყოს, ეს არის დემოგრაფიული პრობლემები. დემოგრაფიული პრობლემები დღეს, აი თქვენ ბრძანეთ გლობალიზაციის პირობებში ძალიან რთულია მისი გადაწყვეტა. ადრე უფრო ადვილი იყო, შეიძლება იყო პერიოდები, როდესაც ჩვენ შევმცირდით, მე ისევ გავიზარდეთ მოსახლეობის რაოდენობა სხვა, მაგრამ დღეს სხვაგვარი პირობები არის და თუ ამას დროზე არ მივხედეთ, ეს გამოიწვევს ჩვენი, ასე ვთქვათ, თვით ლიკვიდაციას ქართული ხალხისას. ეხლა თქვენ ბრძანეთ იქ, რომ აი იზრდება მოსახლეობა მართლაც ძალიან სწრაფად იზრდება. თუ ჩვენი ერის დასაწყისში ეს იყო პირველ საუკუნეში სულ 200 მილიონი ცხოვრობდა მსოფლიოში, ეხლა 7 მილიონს ბევრად გადააჭარბა უკვე და ისიც საინტერესოა, რომ ბოლო წლებში აი 5, 6, 7 მილიონი ყოველ 12-13 წელიწადში იმატებს 1 მილიარდით.
მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ესეთი ბევრი იყოს, რომ ჩვენ მართლა ხელოვნურად დავიწყოთ მისი შემცირება, იმიტომ რომ ვინც ამ სფეროში მუშაობს დემოგრაფები და ის საკვების და სხვადასხვა, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი რამ არის აუთვისებელი და დედამიწას გააჩნია ის მარაგი და სხვა რის გამოც ასე ვთქვათ შეუძლია გამოყვებოს არათუ 7 მილიარდი ამით ბევრად მეტი. თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ ეს მოსახლეობა განაწილებულია ძალიან ესე იგი არათანაბრად. თუ ერთ რეგიონში თქვა მოსახლეობა შედარებით ისე ძალიან თხლა ცხოვრობს და სხვა, მეორე რეგიონში ძალიან მჭიდრო ცხოვრობს მოსახლეობა და იქ მართლაც უჭირს გამოყვება, იმიტომ რომ მოსახლეობის მატებაც ძალიან დიდია და მოხმარებული წარმოების ასაც მოიყვანს ადამიანი, ვეღარ ასწრებს რომ ბუნება მის აღადგინოს და ასე შემდეგ. ეხლა უნდა ვთქვათ ისე თუ ალბათ საინტერესო იქნება, მაინც ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ ჩვენი მოსახლეობის რაოდენობა ყველაზე მეტი ქართველები იყო მე-13 საუკუნის შუახანებში, იმიტომ რომ მაშინ ჩატარდა მოსავლის აღწერა, ეს იყო დაახლოებით 8 მილიონი იყო საქართველო და უნდა ვიგულისხმოთ, რომ ამდენივე იყო თამარის ეპოქაშიც და სხვა. შემდეგ ის მცირდება, ძალიან შემცირდა და იმ ზომამდე შემცირდა, რომ უკვე როდესაც ჩვენ რუსეთთან ასე ვთქვათ შევერთით და სხვა, უკვე საქართველოს მოსახლეობა წარიღო 675,000. შემდეგ კიდევ შემცირდა და 1811-14 წლებში დავიდა 400,000-მდე, იმიტომ რომ შავი ჭირი გაჩნდა და შავი ჭირი კიდევ ისეთია, რომ მოსახლეობის ნახევარი, მაგალითად ევროპაში მთელი მოსახლეობის ხანდახან ნახევარს კი გაუწყვეტია, როდესაც იქ იღებს იგი ეპიდემიიდან პანდემიის სახეს, ვრცელდება ძალიან დიდ ტერიტორიებზე, სხვადასხვა მოუჯერე ქვეყნებში და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, რომ 400,000 იყო და აქედან უნდა ვივარაუდოთ, რომ დაახლოებით იყო 250,000 ქართველი, დაახლოებით იმდენი, რომელიც ქუთაისში ცხოვრობდა ბოლო წლებში, მთელ საქართველოში შემდგომ მიუხედავად ამისა, უკვე მე-19 საუკუნის ბოლოს რუსეთის იმპერიაში ჩატარდა მოსახლეობის აღწერა და ჩვენ საქართველოს მოსახლეობა შეადგენდა 2,109,000, ასე ვთქვათ, ფიზიკურად გადავრჩეთ. იმიტომ რომ ბევრი ერები სხვადასხვა მიზეზების გამო გაქრა ამ დედამიწის ზურგზე აღარ არსებობს, სხვადასხვა დიდი ერები გაქრა და ჩვენც მე მგონი დიდი ერები ვართ იმით, რაც ჩვენ შეგვიქმნია. რაოდენობრივად დიდი ვიყავით, სხვადასხვა შორის რაოდენობრივად, როდესაც 8 მილიონი იყავით, ჩვენ იტალია, ესპანეთი, ინგლისი და სხვა 3-5 მილიონი იყო და ასე შემდეგ. რუსეთი მე-17 საუკუნის დასაწყისში იყო 7 მილიონზე ოდნავ მეტი, 7 მილიონზე. მაგრამ მე ის სასამართლო იზრდება სხვა შორის უნდა მოვახსენოთ, რომ მე-19 საუკუნეში აღწერებია რუსეთში და საქართველოში რაც იყო შობადობის დონე ორჯერ მეტი იყო რუსეთში. ძალიან მაღალი იყო შობადობის დონე და იცით თქვენ მე რომ არა მარტო იმაში არამედ იქითაც კი სადაც გადავიდა ურალციკით და სხვა, იქაც ხალხი გაიზარდა და ასე შემდეგ. ამჟამად მდგომარეობა ძალიან მძიმეა. მაინც უნდა ვთქვათ, რომ რა მდგომარეობა არის, როგორი არის ვითარება. უნდა მოვახსენოთ, რომ 1999 წელს იყო კომუნისტების ბოლო პერიოდი ეს მათი ბატონობისა, 5,401,000. 5,401,000. შემდეგ სხვა მიზეზების გამო ჩვენმა მაყურებლებმაც კარგად იცის ეს, შემცირდა იგი 4,371,000 ვიყავით 2002 წელს. მემასახელებ იმ წლებს, როდესაც იყო მოსახლეობის აღწერები, რამე თუ მოსახლეობის აღწერები იძლევა მოსახლეობის რაოდენობისა და შემადგენლობის შესახებ ყველაზე ზუსტ მონაცემებს. ესე იგი ვიყავით 4,371,000 და ეხლა უკვე რომელიც ჩატარდა მოსახლეობის აღწერა, ჯერ მისი მონაცემები დამუშავებული არ არის, დამუშავდა მხოლოდ ერთი მონაცემი, ეს არის რაოდენობის შესახებ, ჩვენი საქართველოს მოსახლეობამ შეადგინა 3,729,000. აი როგორ შემცირდით. 5 მილიონიდან ჩამოვედით 3 მილიონამდე. ანუ ანზორ რეკლამაზე გავიგეთ და მე გავიგეთ.